მინდა განახოთ რა ხდება სახლში ეხლა ესეთი ბზარები და ესეთი ვითარება ელემენტარული შუშა რო შუშა იბზარება იმიტომ რომ ჩადის ეს სახლი მაგის გამოცვლას მაგის აკეთებას რემონტს ასე თქვა აზრი არანერი არ აქვს იმიტომ რომ ყოველდღე ჩავდივარ და ჩავდივარ თქვენო გავიგვიძე ცოცხლებით უპრები არ ვიცით ბზარები ისეთია ნუ თქვენ თვითონ ნახავთ ვეცადე ჩვენი ძალი დაგვემაგრებინა გაგვერემონტებინა რაღაცა გაგვეკეთებინა აზრი არანერი არ აქვს ინგრევა და ინგრევა ძროვდგევართ მე გარანტიას ვერ გაძლევთ რომ რაღაც არ დაგეცემოთ თავში ან თქვენ ან მე სერიოზულად იმიტომ რომ ქუჩიდანაც რომ გახვალთ აი ნახეთ ქარის დროს წვიმის დროს აგურები ცივა სერიოზულად ცივა აგურები არ ვამეტებ და არ ვალამაზებ სიტუაციას და ვამძიმებ სიტუაციას გავიძების გვეშინია იმიტომ რომ სახს აქვს ვიბრაცია ჩვენს წინ შენდება კიდე 40 სართულიანი შენობა აი საზირკველი რო ითხრებოდა საშინელ ვიბრირებს ეს სახლი და ინგრევა იშლება კედლებს აი ესე იხსნება სახლი უამრავი განცხადება გვაქვს დაწერილი ვის სახლზე აღარ არანაირ რეაგირება აი თქვენ თუნდაც ხედავთ რა მდგომარეობაშია სახლი აგურ იშლება და ცვივა ყველაფერი დაახლოებით უკვე ერთი 8 თვეა მიდის წინ და უკან სიარული ავალთ მერიაში გონი გამგეობაში გონია რომ რაღაცას გავაკეთებთ რაღაც ეთუ ორიოდე ტყუილს გეტყვიან მომგუშვებენ გადაგვიწევენ იქეთ დროს მერე მოგთხოვეს რაღაც წითელი ხაზები ეხლა ორი თვე წითელ ხაზებს ვაკეთებ ისევ მერია გვატყუებს უკვე უშუალოდ და აი ესე დღეშივეთ რა ნუ დაბლიდან ანგერებს წყალი ცუდი კომუნიკაციები რაც ყველა ვარიანტში მისახედია და გასაკეთებელია პატრონი არ აყავს თუ მიხვე ყველაფერს დაგპირდებიან აბსოლუტურად საქმე საქმეზე რომ მიდგება გავიკეთეს თვითონ სახურავი მაგრამ ყველგან წყალი ჩამოდის 350000-მდე იყო ხარტაღრიცხვა ღირებულება ხარტაღრიცხვის რასაც მე ვთვლი რომ ალბათ ესე იგი მთლიანობაში რომ სახლი მართლა გამაგდეს ალბათ საკმარისი არ არის მაგრამ ამ ეტაპზე შეიძლება რომ ესაც შეაჩერებდა შენობის გრაოსს